ॐ नमो भगवते वासुदेवाय। ॐ नमो भगवते वासुदेवाय। ॐ नमो भगवते वासुदेवाय। नारायणं नमस्कृत्यं नरं चैव नरोत्तमं देवीं सरस्वतीव्यसा ततो जयतु धीरयेत् नष्टप्रयेशफदृशु नित्या भगवतः सेवया भगवति उत्तमश्लोके भक्ति भवति नैष्ठिकीम्। हाँ, मगाओ स्टोरेज। वक्त जलेब्स שירת ভাগবত আমি মেখুতে থাউিস মেখুতে সিমরেরিস মেওছে থাউিস কিতকোস মেওছে থাউি স্কিয়া সাপারো সাগেবুলেবা দা আং থাউশি আদামিয়ানমা শেলেবা নাহোসদাম আই কিতকোস ওমরাউি সাইন্টারেসো রাং পিলাবিল গেতুইত ছবি কাউখলে দাগিদগেবাত ওছা আমাস কিতকোলোত შესაძლოა ის განსხვავებით წაიკითხავთ. ეს თამატაჟი სხვა გადავთარგმნით. კალენდი თუ ეს არის თალკე ჯგუფი არა გაქვთ. კარგით. არა, ცალკე ეხლა ჯგუფისთვის გვაქვს და არ იბადონ. შემოგვიყენებს ჯერ არავინ. იბადონ. ხო და მოკლედ რომ ვთქვათ, ეს სამყაროს აგებულება არის ძალიან დიადი, ძალიან თავზარდამცემი. წარმოუდგენელი მასშტაბებზე ლაპარაკი, წარმოუდგენელ სტრუქტურებზე ლაპარაკი, რაც ჩვენთვის ისე ძალიან ძალიან ძნელად წარმოსადგენია, მაგრამ ნუ რა ვაციზამ ახლა. ესე იგი, ზოგადად სურათი ესეთი აღწერილი, რომ ჯერ გითხოვს ეს, რომ ცენტრში არის მთა მერუ. ეს მერუ არის პრაქტიკულად აი ეს ღერო, მთავარი ღერძი, რომელზედაც აკინძული არის დანარჩენი პლანეტარული სისტემები, დუპლიკებებით არის ჩამოცმული ზედ. როგორც ესეთი დისკები ჩამოცმული ამ მთაზე. როგორც ჯოჯოხეთური განზომილებებიდან, მერე მიწის განზომილება, გულუკა, ფოვარლუკა, მერე სვარგალო, სვა, ვაჰა, და ზემოთ კიდევ უფრო ზემოთ. ესე იგი, ჩვენს ლოკაზე, ჩვენს დისკზე, რომ ამბობენ, რომ დედამიწა ბრტყელიაო, დედამიწა თვითონ პლანეტა კი არ არის ბრტყელი, თვითონ ეს დედამიწის განზომილება მთელი თავისი სიდიადით არის განფენილი ბრტყლად, როგორც დისკი და დისკის შუაში გადის სწორედ მერუ, ა მერუ. და პირველი ამ მერუს გარშემო წრეებად არის კუნძულები. ამ კუნძულებს შორის არის ოკეანეები. კუნძულები გაყოფილია ოკეანეებად. როგორც სატელეაში მათ ფაგავატანში, ეს ოკეანეები არის წარმოქმნილი მეფე პრაევრატას ეტლის ბორბლებით. მეფე პრაევრატი იმდენად დიადი იყო, ზეს უსწრებდა და სამყაროს ანათებდა და თავისი ეტლით გარშემოულიდა ია მერუს და შესაბამისად თავისი ეტლის ნაკვალები დააჩინა და ამ ეტლის ნაკვალებში არის ჩამდგარი წყალი სხვადასხვანაირი სითხე. ესე იგი, პირველი ეს წრე, ეს არის ჯამბუდვიპა, რომელიც ცალკე თავში არის განხილული, წინა თავში. ამ ჯამბუდვიპას ცხრა ვარშა, ცხრა ნაწილი გააჩნია და ფარატა ვარშა ჯამბუდვიპას ერთ-ერთი ნაწილია ჩვენი პლანეტა. შემდგომ ამ ჯამბუდვიპას გარს აკრავს მლაშე ოკეანე. 10,000-ობით კილომეტრის სიგანეა ეს ყველაფერი რა. ამ მლაშე ოკეანის შემდეგი კუნძული, მრგვალი კუნძული, პლაქშადვიპა. ამ პლაქშადვიპაზე მზეს ეთაყვანებიან, როგორც უზენაეს ღმერთს, და პლაქშადვიპას გარშემო აკრავს ტბილი ოკეანე. ჩაქრის ლერწამის ოკეანე, წვენის ოკეანე. შემდეგი კუნძული შალმალდვიპა. იქ მთვარეს ეთაყვანებიან, უზარმაზარი ხეა, შალმალა და
ჩვენ წარმოიდგინეთ, და ესეთ სურათია დახატული, ძალიან მოგაგონებს, ამ ფალმალზე ცხოვრობს გარუდა, რომელიც ვიშნუს დაატარებს. ისეთ სურათი აღწერილო უცებ, ვისაც ნანახია გავატარა, აი ეს ავატარა წარმოგიდგება თვალწინ, რაღაც სიცოცხლის ხი არის, სხვა რაღაც განზომილება, სიცოცხლის ხე და რაღაც უცნაური პროცესები მიდის და ასე შემდეგ. ამ ფალმალას გარშემო აკრავს ღვინის ოკეანე. Ну, ღვინის შეიძლება ეს თუცა ახლა ღვინო არ იყოს, მაგრამ დამაინც რა ქვიან იმას. თითქოსობრივი, მაგრამ ეს არის რაღაც დამათრობელი სასმელი. ალკოგოლური სასმელის ოკეანე ახლავს. შეიძლება ეს რაღაც არაყია, შეიძლება კონიაკია, შეიძლება შამპანურია, ну, ზუსტად არ ვიცი. მე მოდის კუშადვიპა, კუშადვიპაზე ცეცხლ აგენის ეთაყვანებიან. იქ იზრდება დიდი ბალახი კუში, რომელიც თავისი ფორმით აი ცეცხლის ენებს გავს, მაგრამ სამომავლო სიგრილეს იძლევა და ამ კუშადვიპას გარშემო აკრავს ერბოს ოკეანე. ერბოს ოკეანეს მოდის კრაუნჩადვიპა. კრაუნჩადვიპაზე ამ სახელი იმიტომ ქვია, კრაუნჩა უზარმაზარი მთა არის ამ ოკეანეზე, ამ კონძულზე, და ამ კონძულს ცხოვრები ეთაყვანებიან ვარუნას. საერთოდ პლაქჩადვიპას და იმის იფით ესეა ნახსენები, რომ ცხოვრებლები ყველანი არიან ძალიან ძლიერები, ძალიან დიდები, ძალიან გონიერები, ძალიან ფაქიზი გრძნობათა ორგანოები აქვთ, აღქმები აქვთ საოცარი, დიდხანს ცხოვრობენ და კარგი მეხსიერებით და სილამაზით გამოირჩევიან. ესე კრაუნჩადვიპას მერე მოდის რძის ოკეანე, მერე მოდის შაკადვიპა. ამ შაკადვიპაზე იზრდება ხე შაკა და ამ შაკადვიპას ცხოვრები ეთაყვანებიან ვაიუს, აირის ღმერთს. ამ შაკადვიპას გარშემო აკრავს დოს ოკეანე. დო პახტა როგორ არის, აი დო არის, მე მგონი რა, აი დაი ასე ცოდინება, დაი ვიკანახე რამენაირად. კი დოა, ხო? ოჩამაც სხვა დოარიო. ა? როგორ? ოჩაც ამბობს, რომ დოარიო. ოჩაც ამბობს, რომ დოარიცო, დაიაც ამბობს, რომ დოარიცო. ესე შემას მაგავატამს, მაგას ამბობს და ნამდვილად დო უნდა იყოს. და დოს ოკეანე აკრავს გარს, ამ შაკადვიპას, და მერე ამ დოს ოკეანეს იქით მოდის კიდევ შემდეგ კუნძული პუშკარადვიპა, რომელსაც არის უზარმაზარი წარმოუდგენელი სიდის ლოტოსი, ოქროსავი დელავს, ოქროსფერია, ოქროსია, კიტერია ოქროსიაო, ელავს როგორც ოქრო, და ზედ ბრახმაზის უშკარადვიპა. პრაქტიკულად ეს არის ბოლო კუნძული, ბოლო გარშემოწერილი ბუბლიკი ჩვენი ფუმანდალასი. მას იმის შემდეგ არის მტკნარი წყლის ოკეანე, და მტკნარი წყლის ოკეანის მერე არის დაუსახლებელი მიწები, და მერე მოდის ოქროს მიწა. აი ესე ამას ყველაფერს გვალი ესეთი ფორმა აქვს. მერე მოდის ოქროს მიწა და ეს ოქროს მიწა რაღაც უცნაური რამ არის, ელავს როგორც ოქროს გალაპლაპებული სარკესავით არის ოქრო, და ნებისმიერი საგანი, რომელიც იქ დაეცემა, ქრება. ანუ იქ შუქი ვეღარ ამოდის, უკან რა ყველაფერი, თუ ყველაფერი აირეკლება, თუ ყველაფერი შეიძლება ეხლა მაგვერ გავი იქ წესია რა, მაგრამ მთავარი ისაა, რომ იქ სხვაგვარი კანონები მოქმედებს სინაფთის გავრცელების, და ყველა საგანი, რომელიც იქ ხვდება, კვდება, და ეს განზომილება დიდი ხანია მიატოვესო, ცოტხალ მარცხდება, იქ არავინ არ ცხოვრობს, და ამ ოქროს მიწის შემდეგ ელან ყველაფერს გარშემო კუმული არის უზარმაზარი მთის მასივი, მრგვალად უზარმაზარი მთა, წარმოუდგენელი სიმაღლის სამივე პლანეტარულ სისტემას სრულდება სიმაღლით. ეს არის ლოკა, ესე ქვია მასივს, და ფუმანდალას, შემდეგ ფურფოვა და სვაჰახლევით ლოკებს განზომილებებს. ახსენებს როგორ ტრუბა ეს უზარმაზარი, მაშინ ზის ეს სამი განზომილება, და მზის შუქი იმის იქით აღარ ვრცელდება, იმის იქით არის ერთი მიწა არის ასევე დაუსახლებელი, და იმის იქით კიდევ არის რაღაცა მიწა, სადაც
ვინც კანთაბის უფლებას ესწრაფის, ისინი ხვდებიანო იქ. მაგრამ ნუ ძალიან გაუგებარია და ბნელეთის მხარეა, მოკლედ რო ვთქვათ რა. აი ესეთი არის ჩემო ბატონო, ამ პუშკარად ვიპაზე ბრახმას ცემენტ აყვანს. ეხლა ჩვენ წავიკითხავთ უშუალოდ ტაკად ვიპას ამბებს 24 ლექსიდან 28 ჩაპტერი გაცეცა რა კომენტარები და წავიკითხავთ და ჩვენ ესე დიადები ვართ რა გვენაღვლება მოცდაოთ 24 ტექსტი. Покрома лоцновакиан расположение шуадим остров Шагадвипа, ширина которого 3 миллиона 200 тысяч йоджан. И это 41 миллионов 600 тысяч километров. И который, в свою очередь, окружен равным ему по ширине океана Пахти. На Шагадвипе растет огромное дерево Шака, от которого остров берет свое название. Это дерево напоминает, что вокруг дерево наполняется вокруг дивным благоуханием, кайсуния. 25. Этим островом правил еще один сын Прайврати, Махараджа Матхатитки. Он тоже разделил свое владение на 7 областей, поручил править ими своим 7 сыновьям и назвал эти области именами сыновей. Проджава, Маноджава, Павамана, Тхумграника, Чатра Репха, Бахурупа и Вишватхара. После этого Махатитхи отошел от мирских дел и стремясь сосредоточить ум на лотосных топах Верховного Господа Бога, удалился в лес, где ничто не мешало ему целиком посвятить себя медитации. 26 стих. В тех 7 областях тоже есть 7 гор, вдоль которого проходят границы областей. Эти горы называются Ишана, Урхинга, Балабхадра, Чатакесара, Сахасрарота, Двапала и Маханаса. Там также текут 7 рек. Анакха, Аюрда, Упхаяспришта, Абараджита, Данчапади, Сахасрасрути и Ниджатхрити. Обитатели этих областей тоже делятся на 4 сословия. Ритвабратов, Сатьябратов, Танавратов и Анвратов. Соответствующие брахманам, кшатриям, вайшьям и шудрам. То есть эти отки пена, эсэ и то деба. Ритаврата, Сатьябрата, Танаврата, Анаврата. Они практикуют пранаяму и, войдя в мистический транс, поклоняется Верховному Господу в образе полубога Ваю. Вот молитва, которую повторяют обитатели Шакадвипи, поклоняясь Верховному Господу в образе Ваю. О Верховная Личность, ты пребываешь в каждом теле как сверхдуша и направляешь движение всех внутренних потоков воздуха, прана, апана, удана и так далее. Тем самым поддерживаешь жизнь всех существ. О Господь! Бог сверхдуша каждого, о владыка Вселенной, ты повелеваешь всем сущим, так огради нас от всех опасностей. А я масак в комментарии видам лекции того стулет. С помощью пранаямы, одного из методов мистической йоги, йог управляет потоками воздуха в теле, и это позволяет ему сохранить физическое здоровье. Постепенно он достигает состояния транса и пытается увидеть в своем сердце параматму. Пранаяма помогает ему войти в самадхи и погрузиться в созерцание Верховного Господа, который пребывает в сердце в образе антарьями, антарьяма. Это внутренняя, это значит внутренняя, антарьяма, сверхдуша. Это Прабхупада Ки. Я говорил вам на том,
გასაგებად ნათლად არის ნათქვამი, რომ ეს მცხოვრებლები, რომლებიც არიან შაკადვიპაზე, შაკადვიპა მცხოვრებლები, ისინი ვაიუს ცემენტ აყვანს. უბრალოდ ისინი ცემენტ აყვანს უზენეს ღმერთს პარამატმას ვაიუს სახით. ვაიუ ჰაერი, ეს არის უბრალოდ ჰაერი კი არ არის ვაიუ. ვაიუ ეს არის ჰაერი, მოძრაობა, ნაკადების მოძრაობა, ჰაერის ნაკადების მოძრაობა. ვაიუ არის ყველა სტრუქტურაში, ყველა ცოცხალი ორგანიზმის, ყველა ცოცხალი ორგანიზმის იმ მოძრაობ ეს საცოცხლო ნაკადები ვაიუ. ქრისტიან პრაქტიკაში ამას სამშვინველს ეძახიან, რაღაც უფრო ნატიფის ხეულ სამშვინველი. ვაიუ მოძრაობს ვაიუ მოძრაობს ნატიფს ხეულთა და უხეშ სხეულებს შორის. ანა უფეს სხეულები, მიწაწყალი ცეცხლი, მიწაწყალი ცეცხლი, მიწაწყალი ცეცხლი, ჰაერი, ხო, მიწაწყალი ცეცხლი, ჰაერი, მერე მოდის სივრცე, სივრცე და მერე მოდის ეთერი, სივრცე, პრანა და მერე მოდის ჭკუა, გონება და ახანკარა, ანუ ეგო. ეს კოლონება და ჰანგარა და დანჩენ მიწაწყალი ცეცხლი ჰაერი ეს გაყოფილი არის სივრცით ერთმანეთისაგან და ეს სივრცე არის სწორედ ამის შემდეგ იწყებს ვაიუ მოძრაობას ქვემოთ და ეს ვაიუ არის საცოცხლო ჰაერის ნაკადები. ადამიანის სხეულში არის რამდენიმე ვაიუ, რამდენიმე ნაკადი, აღმავალი ნაკადი, დაღმავალი ნაკადი, რაღაცნაირი ნაკადი, რაღაც ერთი 4-4 ტიპის არის თუ აბსტები, 4-4 ტიპის ვაიუა და ისინი უზრუნველყოფენ ენერგიების გადატანას ერთი ჩაკრიდან მეორე ჩაკრაში, ერთი ჩაკრიდან მეორე ჩაკრაში, ანუ ესე ჩაკრიდან ჩაკრაში მოძრაობენ ეს ვაიუ. არის ხომ შეიძლება ჩემი ეს ნალაპარაკები არ იყოს მართალი, ამიტომ ფანტაზიებს თავი დავანებო. ფაქტი ის არის, რომ ისინი მოძრაობენ ადამიანის სხეულში და უზრუნველყოფენ ენერგიას საწოდებენ უხეშ სხეულს პრაქტიკულად რა. ნატირა პრანა, პრანა მაიაკოშადან ენერგიას აწუდიან უხეშ სხეულს, სივრციდან გამოაქვს ეს ენერგია და აწუდიან უხეშ სხეულს. ამიტომ როდესაც ეს ნაკადები მოძრაობენ სწორად, მაშინ სხეული არის აბსოლუტურად ჯანმრთელი. ამ ნაკადების სწორი მოძრაობა კიდე არის დამოკიდებული რამ მდგომარეობაში არის პრანა მაიაკოშა და ამ მდგომარეობაში ჭკუა. თუ ჭკუა არის დაწყნარებული და დალაგებული, მაშინ პრანა სივრცეც რაც არის ორგანიზებული ამ უხეშეულს გარშემო და უხეშეულში და უპოლებრივ ეს ჰაერის ნაკადები მოძრაობენ და მას აძლევენ სულ ჯანმრთელობას, ენერგიას ჯანმრთელობას. იქ სადაც ეს ნაკადების მოძრაობა წყდება ან არასწორად მიმდინარეობს, არად არარითმულად, არათანაბრად, იქ უკვე იწყება ძალიან სახიფათო პროცესები. სხეული პრაქტიკულად დაუცველი რჩება, სხეული დაუცველი რჩება სხვადასხვა ძალების მიმართ. ეს მიკრობები იქნება, ვირუსები იქნება, თუ სხვადასხვა სრული ორგანიზმები. უკვე იმუნიტეტი კლებულობს, თითქმის ნულზე დადის და ადამიანი ძალიან ადვილად ავადდება თვითონ რაღაც სხვადასხვა ფაქტორების გამო. ამიტომაც სამბულოცვაში, რომელიც წავიკითხეთ, ვაიუს თხოვენ დაცვასა და типа очень случаем так оградите нас от всех опасностей да давицаю ჩვენ ყველანაირი საფრთხისგან. Ну, оно ეს შაკადვიპა ფორმები თვლიან, რომ პარამატმას ზესულის გამოვლენა აი ვაიუს ენერგიის სახით ხდება და ვაიუს ცემენტ აყვანს. ვაიუს დალაგება და ცო ნორმაში მოყვანა ხდება, როგორც პრაქტიკულად კომენტარებში აღნიშნავს, პრანაიამებით და ეს პრანაიამა არის სუნთქვითი ვარჯიშები, სუნთქვითი ვარჯიშების პრაქტიკა, რომელიც რასაფეხურიან იოგას სისტემას შეადგენს, სისტემაში შედის. ძალიან აქტიურად ეწეოდა ამ პრაქტიკას თუო მახარაჯა, როგორც აღწერილია სიმღერაში, მეოთხე სიმღერაში, ხომ მახარჯოს ისტორია. ნარადა მუნი მოუხსნა მას
რასაც ქურიანი იოგა და ვთქვა რომ ჩვენ გააკეთებ ფრთები ასეთი და ასეთი მასალისაგან ფრთები ასეთი და ასეთი ყვავილების ნაყოფი მების ნაყოფი და რაღაც ფრთები შეიძლება მიიღოს საკვებად აუხსნა ყველაფერი და აუხსნა როგორ უნდა ეკეთებინა სუნთქვითი ვარჯიშები. და სუნთქვითი ვარჯიშების კეთება ძირითადად არის დარეგულირება ამ ნაკადებისა და შემდეგ ამ ნაკადების საერთო შეჩერება, რათა ადამიანმა შეძლოს კონცენტრაცია თავის და ნატიფ ბუნებაზე, ანუ საკუთარ ჭკუაზე. ეს ძალიან მნიშვნელოვანი რთული საკითხი არ არის მარტივი საკითხი და იდეა ამ თელეგრამ ამ სისტემის იდეა მაშ მდგომარეობს, რომ ადამიანმა თავიდან უნდა დაალაგოს საკუთარი ცხოვრება. პირველ რიგში ესე ვთქვათ, რომ არეული ცხოვრების მიმდევარი ადამიანი ამით არათუ მისდევს ასეთ პრაქტიკას, არამედ არც კი ინტერესდება და საერთოდ აღიზიანებს ეგეთ სიცრულეები რა ბჭყალებში. თუ არეულია ადამიანს და დაძინება, გაღვიძება, ჭამასმა და ასე შემდეგ სექსი და ყველაფერი არეულია, მაშინ არ ინტერესდება. პირველი ეტაპი თუ ადამიანს გაუჩნდა სურვილი სულიერი განვითარების ამგზავრზე და შეხვდა ვიღაცას ანუ ვიღაცის მონაყოლს ან დაწერილს ან პიროვნებას სათქოს, მაშინ მისი ცნობიერება იცვლება, მაშინ რწმენა იღვიძებს და ადამიანი ინტერესდება ერთ-ერთ რაღაცებით. და როცა ინტერესდება, მან უნდა თავისი ცხოვრება დაარეგულიროს. ანუ იამა და ნიამა. იამა არის ჩვენს რეალობაში, არა, იამა არის ის ოთხი პრინციპი, რაც არ უნდა გავაკეთოთ. თავი უნდა შევიკავოთ დაავადებისაგან, ინტოქსიკაციისაგან, ტყუილისა და უკანონო სექსისაგან. რვაფეხურიანი იოგაში არამომხვეჭელობა ხუთი აღქმა უნდა დადოს და ხუთი აღქმა უნდა შეასრულოს, სადაც შედის როგორც უბიწოების აღქმა, არავითარი სექსუალური კავშირები, არათუ უკანონო სექსი, არამედ არავითარი სექსუალური კავშირები. საერთოდ სექსზე ამ მეფიქრა ადამიანმა. არამომხვეჭელი უნდა იყოს, არ უნდა გროვდეს თქმებას, არ უნდა თქვას სიმართლის მოყვარული უნდა იყოს, სიწმინდის მოყვარული უნდა იყოს. და ამის შემდეგ მან უნდა შეიგნოს და გაიგოს ის რა უნდა გააკეთოს. ანუ რა არ უნდა გააკეთოს გასაგებია, რომ რაღაც რაღაცებს თავი უნდა დაანებოს, მაგრამ უნდა გაიგოს კარგად და კარგად უნდა იცოდეს ავტორიტეტებიდან მიიღოს რა უნდა გააკეთოს. ჩვენ სამპრადაიეში თავარი არის რა უნდა გაკეთდეს, ეს არის ну რა უნდა გაკეთდეს არის ჩამოთვლილი 9 ერთგული, 9 ტიპის ერთგული მსახურება, რავანამ, კირტანამ, სვიშნოს ბარანამ, პადა სევანამ და ასე შემდეგ, დასია და ასე შემდეგ, ატმანი ვედანამ, ეს 9-დან ერთ-ერთი მაინც უნდა იყოს ერთგული მსახურება და მიხვეს მას და ყველაზე მთავარი უნდა ილოცოს. რომელიც უნდა მიმართოს ლოცვითა და ფონით 16 მართლიანი მანტრით. ჰარე კრიშნა, ჰარე კრიშნა, კრიშნა კრიშნა, ჰარე ჰარე, ჰარე რამა, ჰარე რამა, რამა რამა, ჰარე ჰარე. ეს უნდა გარკვეული რაოდენობა მიმართვის დღეში უნდა შეასრულოს. და მეემლა ეს უნდა დააქციოს მედიტაციის ფორმატ. ამის შემდეგ მან უნდა შეისწავლოს წეულის სწორი მდგომარეობის შენარჩუნება მდგომარე პოზებში, განსაკუთრებით ხერხემალის მდგომარეობა და სხვა მდგომარე პოზები აითვისოს, სადაც ენერგიის გადანაწილება ხდება სწორად და ამ პოზაში ძალიან სასიკეთო არის მედიტაცია. პოზების ძირითადი ნაწილი არის მედიტაციისათვის ისეთია, რომ შეკეცილი ფეხებით კეტავს უკანა ნახრეთს. ანუ უშუალოდ ფიზიკურად კი არა, იმ არეს, საიდანაც ენერგია გაედინება. და ეს ენერგიის შენარჩუნება რომ მოხდეს, შესაბამისი პოზა უნდა მიიღოს ადამიანმა. ლოტოსის პოზა არის იდეალური ამისათვის, ალმასის პოზა არის ძალიან კარგი. და ასე და არის სხვადასხვა მომრავი პოზები ისეთი, რომლებიც არეგულირებენ ამ ნაკადებს, ენერგეტიკულ ნაკადებს. მთელი სხეული, ადამიანის მთელი სხეული, ნატიფი სხეული ძალიან არის სრული ანალოგი სამყაროსი. ამ სამყაროში ახლა ჩვენ რაც ახსენეთ, არის არხები, ნადი, ნადი. ამ არხებს ვქვენ ნადი. ამ ნადის საშუალებით შეიძლება ერთი
ერთი კუნძულიდან მეორე კუნძულზე გადახვიდე ერთი განზომილებიდან მეორე განზომილებაში გადახვიდე და ადრეულ ეპოქებში და ალბათ ეხლაც კოსმონავტები, რომლებიც ვიმანებს მართავენ, კოსმოსურ ხომალდებს მართავენ, ამ ნადების საშუალებით მოგზაურობენ და ნადიში უნდა გაიარო, გადაუხვევ ამ ნადის, შეიძლება მზის ქარიშხლები არის, უზარმაზარი ნაკადებია უსაჩინარესი და შეიძლება გაგანადგუროს. და სწორედ ადამიანის სხეული ზუსტად იმეორებს ამ სტრუქტურას, ჩაკრიდან ჩაკრამდე ეს ნადები, ესეთ სპირალური გზით ეს არხები მიდის და ამ არხებში ენერგია მიედინება და ამ ენერგიების მოძრაობა, ეს არ არის ჰაერის ნაკადები, ეს ენერგიებია, სხვა ენერგიებია და ამათი ორგანიზება შეიძლება აი ამ ახსანებით. ახსანების მერე იწყება სწორედ რომ ამ ჰაერის ნაკადების რეგულირება პრანაიამების საშუალებით. ეს პრანაიამები არის სუნთქვითი ვარჩები, დაწყებული ჩვეულებრივი იოგების სრული სუნთქვიდან, როცა ფილტვების თანაბრად ივსება ქვედა ნაწილი, შუა ნაწილი, ზედა ნაწილი და ასევე თანაბრად იცლება და მერე მიდის საკმაოდ რთული ტექნოლოგიები, როგორიც არის ფასტრიკა, ანუ კედლის საბერველის გასათა კედლის საბერველი რომ უბერავს და უბერავს და უბერავს ესეთნაირად ხდება ჰაერის ნაკადების ბერო, ესე იგი და მაღალი ტემპითა და ძლიერად და მერე ხდება შეტავება სუნთქვის. ხდება ასევე ერთი სინათლოდან შესუნთქვა, შეყვანა ჰაერის და მეორე ნაცვლოდან გამოყვანა, მერე მეორე ნაცვლოდის შესუნთქვა და პირველი ნაცვლოდის გამოყვანა ჰაერის და მერე ასევე შეკავება. ხდება შეკავება გრძელი ჩასუნთქვის შემდეგ, ანუ გრძელი ამოსუნთქვის მერე და ეს შეკავება არის სწორედ პრანაიამას მთავარი კომპონენტი, რომ როცა ჰაერის ნაკადები დალაგდება და რიტმულად და ცხნარად მოძრაობს, მერე მათი გაჩერება იწვევს ძალიან საინტერესო ეფექტს. იწვევს ჭკუის დაწყნარებას. თუ აქამდე, ამ მომენტამდე ადამიანს იოგს შეეძლო მედიტაცია გარე ელემენტებზე, ანუ საკმაოდ ძლიერი კონცენტრაციით და მედიტაციით, ცხოვრების დალაგებით და პრანაიამა, ნიამა და ასანების საშუალებით, გარე ელემენტებზე 4-5-ვე სტიქიაზე შეეძლო მედიტაცია. მიწა, წყალი, ცეცხლი 4-ვეზე, მიწა, წყალი, ცეცხლი, ჰაერი. ეს 4 სტიქიაზე ეკეთებდა მედიტაციას და უკვე მიაღწევდა იმ ზომას, რომ თითოეული სტიქია შეეძლო ემართა. თითოეული სტიქიიდან შეიძლება მიიღო ენერგია, თითოეული სტიქია შეიძლება ემართა და მთელი ასეთ საოცარი რაოცები. ეს არის გარე ელემენტებზე მედიტაცია. დღეს მაგალითად არა, სასოციოლოგია დაყვანილია ეს გარე ელემენტებზე მედიტაცია და შავლაქას დახატავენ კედელზე და იმას მიაჩერდებიან და არის ეგეთი მედიტაციის პრაქტიკა თუ პრატაკა, როცა მზერა თვალებს და სავარგიშებს, იმას მიაჩერდებიან და ასე ცდილობენ რომ ტრანსში შევიდნენ. ასეთნაირად ტრანსში შესული არც მინახავს და არც გამიგია არავინ და თუ ვინმე ნახოთ აუცილებლად მომიყევით. ესე იგი, რა ქვია, მე იძახიან რომ სამათხეში ვარცხო და უბრალოდ სუნთქვას აფშირებენ და ასამათ უგებენ სურათს გამბობენ, აი ესე სამათხეში შევიდა, სუნთქვა მოუშირდაო და სუნთქვა მომავდაო და ამას უშირდება, ეხლა ეს არის სამათხის ნიშანი. ყოველ შემთხვევაში შეფონა წავიდეთ, აი ამ ეს მედიტაცია ძალიან გრავიტაცია არის ამ გარე ელემენტებზე. მაგრამ როდესაც ამას აიჩვესებს ადამიანი და ჭკუას გარკვეულ სტაბილურობას მისცემს, ამის მერე ის გადადის შიდა ელემენტებზე, ანტარაია, ანუ თავის შიდა პროცესებზე მედიტაციასაგან, საკუთარ ფიქრზე აკეთებს ფიქრს. ანუ მედიტაციას აკეთებს საკუთარ მედიტაციას, საკუთარ აზრებს ხედავს და აკონტროლებს. ასეთ დროს ამის გაკეთება პრანაიამას დახელოვნების და სუნთქვითი ნაკადების მართვის გარეშე შეუძლებელია. ეს სუნთქვითი ნაკადების მართვა აწყნარებს ჭკუას. პირველ ეტაპზე გარედან მოზღვავებულ ინფორმაციას აჩერებს, ამას პრატიაჰარა ქვია. აჰარა არის თანქმა, პრატიაჰარა ეს არის თანქმის შეჩერება, როდესაც გარედან შემოსული შემოვარდნილი ინფორმაციის ორგანოებით ინფორმაცია შეჩერდება და შენელდება.
საჭყუოს აღარ აღიზიანებს და აღარ აგაგზნებს. ჩვენ მაგალითად როდესაც ამ ჩვენ ამ ყველა ეტაპებს მანტრის საშუალებით უნდა მივახციოთ, ჰარი კრიშნა, ჰარი კრიშნა, ანუ გარკვეულ ეტაპზე ჰარი კრიშნას გამოვიდეთ, გარკვეულ ეტაპზე თავისთავად უნდა მოხდეს ის, რომ ჩვენ ყველა გარეწყარო გავთიშოთ. ანუ ჩვენი შეხების გრძნობა უნდა იყოს დაკავებული მარტო კრიალოსთან შეხებაზე, სხვა ასფერაფებს ვერ უნდა გრძნობდეთ. ჩვენი სმენა უნდა იყოს დაკავებული ხოლმე ჩვენი მის წარმოთქმული ჰარი კრიშნას მოსმენით, სხვა არაფერი არ უნდა გვესმოდეს საერთოდ, არაფერს არ უნდა ვხედავდეთ, არაფერი არ უნდა გვესმოდეთ, არაფერს არ უნდა ვეხებოდეთ, არანაირ გემოთა უნდა გრძნობდეთ. სრულიად შეჩერებული უნდა იყოს ამას, თვითონ მანტრა მედიტაციის პროცესში ამაზე ვარჯიში ხდება. ეს აღწევს იგივეს, რასაც ეს საფეხურიანი ევა პრანაიამები და პრატიაჰარა და ეს რაოცები. ამის შემდეგ, როდესაც ადამიანი ნელ-ნელა აჩერებს გარედან შემომავალ ინფორმაციას და ჩქოს აღარ აღელვებს ეს გარეთ რა ხდება, ამის მერე ადამიანი იწყებს საკუთარი ფიქრების დანახვას, საკუთარი აზრთა დინების კონტროლს. ესეც თავისუფლად არა, მაგრამ მიიღწევა მანტრა მედიტაციის საშუალებით, როდესაც ჩვენ გრძნობ, რომ სადღაც ჩვენს წინ როლ მდინარე მიედინება ჩვენი საკუთარი აზრები. ეს აზრებს ვერ აჩერებ, ჯერ არ ჩერდება ეს აზრები, მაგრამ ეს აზრობ პროცესია, ლოგიკურია დაჭვი აზრებისა, მიდის და მიდის და მიდის და, მაგრამ ჩვენ ნელ-ნელა შორდები ამ აზრებს და დამკვირვებელი ხდები და ეს არის სულის გამოგვიძების პირველი ეტაპი, როდესაც ნელ-ნელა შენ უკვე გამოიყოფი შენს ხეობას და ხდები დამკვირვებელი, ეს აზრები შენს წინაშე მიედინებიან და შენ შეიძლება თითოეულ მათგანს გადახედო, თითოეულ მათგანს ნახო რა არის, როგორ არის, მაგრამ მათ დინებას არ მიყვები. ესეთი ემოციები, ეს აზრები, ეს ლოგიკა, ეს აზროვნების პროცესი. ეხლა კრიშნამ კითხა პანდავებს ტყეში რომ იყვნენ, იუთხიშტირას ეკითხება, რომ დედა თქვენიო კუნტიო 16 წლის გოგოსავით არისო და ეს გოგოსავით კი არ ეგრე იყო, იმიტომ რომ ესეთი კურთხევა ჰქონდა მიღებული, რომ არასოდეს არ დაბერდებოდა, მუდამ ახალგაზრდა იქნებოდა, მზის ღმერთისგან ჰქონდა ეს მიღებული ეს კურთხევა. ეს მომდა ახალგაზრდა იყო და ახალგაზრდა შეუძინა ჩუნებდა და პატარა 16 წლის გოგოსავით იყო, უკვე ასაკში ყოფილა, ბიჭები ყავდა უკვე 30 წლის და თვითონ იყო 16 წლის გოგოსავით. მომდა ესე ტყეში რო ხართო და უკაცრავო და არანაირი ქალები რო არის გარშემოო და ასე დამშეულებ ხართო, ამ დედასკენს რო უყურებთო 16 წლის გოგოს, არაფერი ცუდი აზრები არ მოგდით თავშიო? პანდავებს შეკითხა და უთხრა რომ კიო მოგდის, ესეთი აზრები მოგდის თავშიო? და მერეო და ეს ხუში აღშეთ, მეორე გაუშვეთო, უბრალოდ როგორ მოგდის ისე ვატარებთო რა. ეს არა, ეს აზრები მიდიან და არ ახდენენ არანაირ რეაქციას და არ აღძრავენ ადამიანს სამოქმედოდ. ეს არის თხარანა, ეს პროცესია თხარანა. და ამის შემდეგ ხდება ძალიან უცნაური რა, როდესაც ეს დანაკადი ხდება, ჩერდება და ერთ-ერთი იდეა, ერთ-ერთი აზრი, რომელიმე იდეა, რომელიმე ნაწილი გამოიყოფა ამას, დიდდება და მთლიანად ჩვენს თავზე წარმოდგება მთელი თავისი სიგრძე სიგანით. ეს რომელიმე საგანი იქნება, ეს რომელიმე მოვლენა იქნება თუ რა იქნება, ამას სრულად ხედავ. ჩვენ წარმოიდგინე, რომ გვერდით ოთახში დადებული ჩანთაც რო იყოს ეს, იმაზე ეს იდეა რო იყოს, იდეა ფორმა, მისლე ფორმა, აიო ხატება ამ ჩანთის, როდესაც ეს ხატება დანჩენ ჩერდება და ხატება წამოდის წინ, მაშინ ჩვენ სრულად ხედავ ამ ჩანთას, ხედავ რა მასალისა, ვინ გააკეთა, ვინ დაამზადა, როგორ დაამზადა, რა ენერგია ჩადებული შიდ, მისგან შედგება, როგორ აი თავი წარმოშობის მომენტიდანო საერთოდ ყველაფერს ხედავ და რა არის შიდა და როგორ არის და ის არის და მისი მომავალი როგორია და რა ვიცი რა ეს. ანუ ობიექტს ფლობ მთლიანად. ანუ შენი ჭკუა შედის ამ ობიექტში, ამ ობიექტთან იგივდება და ამ ობიექტის სახეზღებულობს, ესე თქვა, და ასე ხდება აღქმა, არა გრძნობების საშუალებით, არამედ შენი ჭკუა თვითონ ხდება ეს ობიექტი. ამას ქვია თიანა, თი კონცენტრაცია ერთ კონკრეტულ ეკატატვა,
ერთ კონკრეტულ არსზე და როდესაც ეს კონცენტრაცია უკვე სრულყოფილი ხდება, პრაქტიკულად ამ დროს ჰაერის ნაკადების მოძრაობა შეჩერებულია, სუნთქვა შეჩერებულია. როდესაც ეს კონცენტრაცია ხდება სრულყოფილი, პიროვნება სრულად შორდება თავის ხელს სული და ის ხედავს უკვე თავის აზრებს, თავის ჭკუას, თავის ეგოს, თავის აღქმას, თავის ყველაფერს, თავის ბრძოლებს, ყველაფერს ხედავს და ხედავს, რომ ეს თვითონ ის არ არის. და იღვიძებს და არამიწიერი ნეტარება ეუფლება, როცა ის იღვიძებს, მაშინ საჭიდანამდე ეს ბუნება. აი ესეთი არის პრანაიამას დანიშნულება, რომ ეს უნდა გააკეთოს. ხო, მახარაჯა, როცა ვარჯიშობ და პრანაიამაში ესეთნაირად აწყნარებდა ჭკუასო, ჯერ იყო და ერთი დღის განმავლობაში ჩაის უნთქავდა და მას მიაღწია, რომ ერთი დღის განმავლობაში ჩაის უნთქავდა და მერე ამოისუნთქავდა. ანუ ერთი ჩას უნთქვა და ამოისუნთქვა შეიძლება ერთი დღე. მერე შემდეგი რამეც ერთი ჩას უნთქვა და ამოისუნთქვა იყო. მერე მიაღწია იმას, რომ ერთი დღის განმავლობაში ჩაის უნთქავდა, მეორე დღის განმავლობაში ამოისუნთქავდა. და მერე მიაღწია იმას, რომ საერთოდ გააჩერა სუნთქვა. და ეს რომ შეისუნთქა და გააჩერა სუნთქვა, მთელი სამყარო შევიდა მაშინ. ანუ ის ისე გაიზარდა, გადიდდა მისი ცნობიერება, ისე გადიდდა, რომ მთელი სამყარო მოიცვა და მთელი სამყარო უჰაერობით იხრჩებოდა და ღმერთები გავარდნენ რაჰმასთან საჩივრელად. ანუ აი ესეთი არის ცნობიერების ვარდიფის ტექნოლოგია, აი ამ ნაკადების მართვით და მათი ფენელებით და შეჩერებით პრანეიამა ქვია და რითაც შეიძლება ადამიანი შედის სამართლში. ზუსტად იგივეს ალექსეი გრიგორიევიჩმა სამკერტანამ სპინდა სახელების გალობა ჩეტო დარპანა მარჯანა სწორედ ამ პროცესს ნიშნავს. ჩეტო დარპანა მარჯანა ეს არის ცნობიერების სარკის დაწმენდა. ანუ ცნობიერების სარკის ბუნების დაბრუნება, რომ ზედმეტი მღელვარე, როგორც მა უნდა იყოს მის ზედაპირ, უნდა გააცნობთ სხვადასხვა ტალღებისაგან, რომლის მის ზედაპირზეა. აი, რეაბ, რას ნიშნავს რეაბ? ქარლო დაუბერავს და ტალღებს რა თამაშებს და თვის ზედაპირზე. აი, ყველაფერი უნდა გაჩერდეს. და ეს თვის ზედაპირზე ტალღები უნდა გაქრეს და უნდა სარკესავით გადაიქცეს თვის ზედაპირზე, სადაც ჩვენ საკუთარ თავს დაინახავთ. მანამდე ხედავ რაღაცა ახლართულ დახლართულ გამოსახულებებს ამ ჩვენს ვიზადაპირში, ამ საკუთარ ვიზადაპირში. აი სწორედ ეს არის ჩეტო და არპანა მარჯანა, როცა ადამიანი აღწევს სამართლის შუა საჩერებს და საკუთარ თავს ხედავს პანიკაში და მატერიალურ სამყაროს აღიქვამს სრულყოფილად გრძნობების გარეშე. და ამის გარეგნული გამოვლინება ამ მომენტიდან, როცა მას მიაღწევს ადამიანი, მასზე მატერიალურ სამყარომ მისთვის ქრება. აი, თენი ილუზორობა მატერიალურ სამყაროს იმაში მდგომარეობს, რომ თუ ადამიანი მიაღწევს ტრანს, მატერიალურ სამყაროს ჩეული სულად ქრება. ის, რაც სატანჯველი იყო ადრე, ეხლა მასე აღარ მოქმედებს. ის, რაც სასიხარულო იყო ადრე, მასე აღარ მოქმედებს. ის, რაც ყველაფერი სასიამოვნო კარგად მიგვაჩნია, დაწყებული ლიკას ტორტიდან ვაკეშირო ხება, დამთავრებული გრილი ნიავით, რა ქვია, სიცხეში რომ მოყავს ქრისტე ამოვნებს, ეს აღარ მოქმედებს ადამიანზე. ის აღარ ცუდი, აღარ კარგია, ის აღარ არსებობს პრაქტიკულად. თუმცა ეს სამყარო სხვებისათვის ისევ ისეთია. ეს არის მეტაფიზიკა, ეს არის საოცარი ილუზია, საოცარი მისტიკა, რომ ასეთი ადამიანისათვის ეს სამყარო ქრება თავისი ტანჯვაწამებით, თავისი სუფხა დუქხათი ბენერებითა და ობედურებით ქრება. ანუ ქრება ის კი არა, რომ ქრება მისი ორმაგობა, ქრება მე საერთოდ არაფერ კავშირი არა, კაფე საერთო არა ამ სამყაროსთან, ასე პიროვნებას უკვე. ხოლო სხვებისათვის ის ისეთივე, ისევ ისეთი რჩება სამყარო, მე და ჩემი. მისი ეგო მოქმედებს, ეს სამყაროს აღქმამს თავის კომპიუტერის საშუალებით და თავის კომპიუტერის, თავის კაფანდრის ურთიერთობას სხვა კაფანდრებთან და სხვა სამყაროსთან. ეს არის იმისთვის რეალობა. ეს რეალობა ქრება, ვინც სამართლში შედის, და ამ გაქრობას, აი ესეთ გაქრობას ქვია ნირვანა. ნირვანა და სწორედ გარეგნული გამოვლინება ამ სამართლის, ჩატო დარპანა მარჯანას გარეგნული გამოვლინება ეს არის, რომ
ფავა მახადა ვაგნი ნირვაპანამ რომ ადამიანისათვის ქრება მატერიალური სამყაროს მოგიზგიზე ხანძარი. არ არის არც ხანძარი, არც არაფერი არ არის. აი ეს არის ის, რასაც ადამიანი აღწევს ბიოგაზ გზით. ხოლო ამის მერე ეს არის ის კარები, რომლებიც ამის მერე კარები, რომელიც იქით ამ მხრიდან იღება. თუ აქედან მხრიდან რაც არის, ეს ღმერთის წყალობით ხდება და სესმული არის და ღმერთი მართავს და ღმერთის განებით ნახევარღმერთები მართავენ ჩვენ ამ მთელ სკაფანდროს და ყველა პროცესს და ყველა ნიუანს და მთელი იოგა მაინც ეს არის, რომ მათი კონტროლის ქვეშ მიმდინარეობს, მაგრამ ეს ჩვენი გარკვეული ძალის ხმების შედეგად ხდება. ჩვენი ძალის ხმება მოსწონთ ორგანიზმებს და უღაზლებს შედეგს. ჩვენ გვაქვს უნარი, რომ ვიმოქმედოთ, მაგრამ ჩვენ გვაქვს უნარი, რომ იღვაწო, მაგრამ იცოდე ღვაწლის ნაყოფთა მოცემისა არ გაქვს უნარი, არ იფიქრო, რომ ამ შედეგთა შენ ხარ მიზეზი, ღვაწლის შედეგთა მოცემის არ გაქვს უნარი, არ იფიქრო, რომ ამ შედეგთა შენ ხარ მიზეზი, თუმცა ამის გამო ქმედებაზე არ თქვა უარი. ანუ როდესაც შენ ხვდები, რომ ის სკაფანდრი რომ მოქმედებს, ეს სკაფანდრს თავის ძალები აქვს და მოქმედებს და შენ გაქვს ამ მოქმედების უნარი. შენ გაქვს უნარი ყველა დახმნა, დათესო. ამის მერე დამთავრდა. შენ ამის ნაყოფი რომ ამოდის იქ მარცვალი რო სკდება და იქიდან ნაყოფი ამოდის და მერე ამოვა და მერე იმას დედაანათებს თუ იმა დააკეთებს, ამის მერე შენ აქვს მოცემის უნარი არა გაქვს. არაფერს მოცემის უნარი არა გაქვს. შენ უნდა მოუვარო, გათოქმო, გამარგლო, ამ მოქმედებს უნარი გაქვს და შედეგს იძლევა ღმერთი. და არასდროს არ იფიქრო შენ ახალ შედეგი. თუნდაც ამ რვაფეხურიანი იოგას პროცესში. შენ გაქვს უნარი მოქმედების და ამ უნარით შენ ასრულებ რაღაც მოქმედებებს და მერე შედეგს გაძლევ ღმერთი და ასეთნაირად შედიხარ ტრანსში. მაგრამ რაც მერე ამის შემდეგ ხდება, და რაც ამის მერე ხდება, ეს საერთოდ აქ არაფერში აღარ არის, აღარ შენი უნარი, აღარ შენი სკაფანდრი, აღარ შენი მოქმედების უნარი, რაც არაფერი. ერ კარებს რომ მიადგები, ეს კარები უკვე აღარ იღება აქედან, ეს კარები იქედან იღება. რეიახ კაირავა ჩანდრიკავიდან ანამ, რეიახ კაირავა ჩანდრიკავიდან ანამ, წყალობა გადმოდის ადამიანზე ისეთი, ადამიან გულზე, გულს, ადამიანზე წყალობა გამოდის ისე, როგორც ხვარი შუქი ლოტოსის ყვავილზე, რაც იღება ადგილას ენერგიას და დილით ისი ფურჩნება და ასე იფურჩნება ადამიანის გულში ცოდნა, ვიდეო ადო ჯივანამ, ცოდნა, ხოლის ცოდნა იმის შესახებ, თუ ვინ არის მართველი, ვინ არის უფლობს და ვინ არის ქმარი სინამდვილეში. ჩვენ რო გვაქვს დაყოფილი ახლა და დალაგებული თავლებზე, რომ ესაა ცოლი და ესაა ქმარი, ეგრე არაა საქმე. ეს ყველაფერი ჩვენი ილუზიაა. ჩვენ რო მოკვდებით, აღარც ცოლი ვარ და აღარც ქმარი ვარ. ანუ თვითონ მატერიალურ სამყაროში ვართ, ჩვენ ნატიფისეული, ჯერ კიდევ მატერიალურ სამყაროში უბრალოდ უხერხეული ვართ, დატოვებული, მაგრამ აღარც ცოლი ვარ და აღარც ქმარი. არანაირი უკვე იდენტიფიკაცია რა, გენდერული იდენტობა აღარ არის. და თქვენ წარმოიდგინეთ, უკვე ზევით როცა როცა ნატიფისეულიდანაც თავის ხდები, ხომ ქმარი და არის. შეიძლება იყოს სურვილების ნაკადი, მძლავრი სურვილების ნაკადი, რაღაც სურვილების დაკმაყოფილების, დასაკმაყოფილებელი სურვილების ნაკადი, რომელიც ადამიანს აიძულებს, რომ ახალსხეულში დაიბადოს. და ეს მძლავრი სურვილების ნაკადი შეიძლება იყოს დაუშვათ სურვილების შესრულება, რომელსაც ქალისხეული ჭირდება, სურვილების შესრულება, რომელსაც კაცისხეული ჭირდება. მაგრამ თვითონ პიროვნება ვერ აიგივებს ვერც ქალს და ვერც კაცს სამყარო თავს. ამ გაიგივებისათვის ჭირდება დაიბადოს რომელიმე სხეულში. აი ესეთი არის ეს დროებითობა ამ კალისაცოლის ცოლქმორობის და იქ როცა ვიდეო ვადო ჯივანამ, იქ რეალური დაქვემდებარებაზე ალაპარაკი, ვინ არის რეალური პატრონი და ვინ არის რეალურად დაქვემდებარებული ეს, ვინ არის მთელი და ვინ არის ნაწილი. ამას ამ ცოდნას ღებულობს, ეს ცოდნა შემოდის მასში, ეს ცოდნა იმდანაც ძლიერია, იმდანაც საკრალურია და იმდანაც საოცარია, ეს რეალური წერცმენ აღარ არის. ამას ხედავს, თვითონ ხედავს უკვე პიროვნება,
ისე რომ უკვე კლიმატზე არის ლაბორატორია, ისე შენ მოგიყვან და შენ უნდა დაიჯერო და წვენა უნდა შეგეცვალოს. არა, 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 ეს უკვე რეალობის დანახვა არის. და ამ რეალობას ხშირო შედის, როცა ამ რეალობის ნაწილი ხდება, მის წინ ნეტარებით უზარმაზარი ოკეანე იჩლება, ანანდა ბუთქი ვარდანა და ის შედის ამ ნეტარების ოკეანეში და როგორ არ უნდა შეხვიდე, როცა შენ წინ ეს ნეტარების ოკეანე იჩლება, შეხვალა ვარ ასიდან და ყოველი ფეხის ნაბიჯზე ეს ნეტარების ოკეანე ანანდა ბუთქი ვარდანა ყველა ფეხის ნაბიჯზე პრატიპადამ პურნამრიტამ სვადანამ ეს უკვდავების პურნა ამრიტამ წარმოგიდგენიათ ამრიტა უკვდავების ნექტარია და პურნამ სრული ყოფილეს ნეტარების მის ნექტარი ოკეანე ყოველ ფეხის ნაბიჯზე ღრმავდება და ღრმავდება და სარვატმა სნაპანამ ყველა ყველა ყველაფერ ყველა არს წმინდა წმენს უფრო სუსტად და უფრო დახვეწილი ხდები, როგორც სული, როგორც მარადიული უკვდავის სული. ჩვენი მიზნები, ჩვენი სურვილები უფრო და უფრო იხვეწება, იხვეწება და ბოლო-ბოლო შენ ხდები იქ, სადაც ჩვენი მარადიული ადგილი არის, და ჩვენი სვარობა იქ, სადაც კრიშნა შენ გელოდება, სადაც გელოდება დიდი ხანია კრიშნა, და იქ უკვე იმდანად დახვეწილი ხარ და იმდანად დამოსადეგი ხარ, უკვე იმდანად ბუნებრივი ხარ, რომ უკვე იმ ადგილს იკავებ და ეს ადგილი იქნება რაღაც ნივთი კრიშნას საკუთრებაში, ეს იქნება კენჭი მის გზაზე, რომელსაც გაივლის, ეს იქნება ფოთოლი, რომელსაც შეიძლება შეეხოს, ეს იქნება მისი მეგობარი, რომელთანაც აკაცობა არ არის აბსოლუტურად, ყველაფერი ნეტარებით აფსორბცია და სურვილების მხოლოდ ერთი ნაკადი მოძრაობს, რომ დღეს რომ ეს რომ გავახარე, ვალ როგორ გავახარო ამაზე მეტად. როგორ გავახარო ამაზე მეტად და ეს ფიქრი იმდანაც სასიხარულო და ჩვენ წინანად გიხარია, რომ ჩვენ ცხოვრება ესეთია და ესეთია მისი აზრი და ესე განხორციელდება ეს მატერიალური ყოფისგან ილუზორული ყოფისგან. ისე სიხარული არის ჩვენი ცხოვრება, ჩვენ ცხოვრების არსი და ჩვენ დანიშნულება და ის გაცოცხლება და ეს გახარებს. და გახარებს არანაკლებად, ვიდრე მას ხარია. ეს მის წყალობით ისე თავათას აკეთებს, რომ ჩვენ რომ გაახარებ 1018 სიხარულს გიბრუნებს უკან და აჯამეთ გახარებული, მე კიდე უფრო აჯამეთ გაახარებ და ეს არის მარადმზარდი ნეტარება, როგორც ატომური ბომბის აფეთქება. ეს არის, წარმოვიდგენიათ, ატომური ბომბი რო აფეთქდეს და ეს აფეთქება გაგრძელდეს დაუსრულებლი. ისდება, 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 ისდება და ყველაფერი ისდარდება რა. აი ესეთია ის სამყარო, რომელიც მაშინაც მე ნაყოფი არა ვარ, რომელიც დამავიწყდა და რომელიც შესახებაც ხანდახან ათაში ერთხელ რაღაც ენითაუწერელი მონატრება და სევდა ის ადგურებს გულში, რაღაც სამენატრება, რაღაცა ქტკივა და არ არის ეს არც ღვინო, არც დუდუკი, არც ქალები, არც ფული, არც მოგზაურობა, არც სოფლიო შვიდი საოცრება, არა, არა, ხვდები რომ ეს არა რაღაცა სხვა რამეა, რაღაცა სხვა სევდა არის, სხვა სევდა, რაღაცა სხვა რაღაცა გინდა და სანამ ეს არ მოვა, მანამდე ვერ გაიხარებ, ვერანაირად ბოლომდე ვერ გაიხარებ. აი ეს არის რაც ასე გვაკლია ყველას და გვენატრება. კარგი, ეს იქით იყო სამყაროს აგებულება. ეს სამყაროს აგებულებაც ამას ხელს უწყობს, რომ უზენაესი ღმერთი კრიშნა ეს უყოფილი სრულია და უყოფილია და მისი ყველა ნამოქმედარი და ყველა ნაფიქრალი უკვე მომხდარი ფაქტია და თანაც ესეთი ფაქტია, რომელიც ერთდროულად ყველანაირ პრობლემს ერთდროულად წყვეტავს, ყველანაირ პრობლემს. თუ სამყაროს ქმნის იმისათვის, რომ ჩვენი ილუზია შექმნას და ჩვენ ღმერთება წარმოვიდგინოთ თავი და აქ ქები დავიმტვრიოთ, ეს ერთი დანიშნულება ეს არის და მეორე დანიშნულება ეს არის, რომ ამ სამყაროს მაშველი რგოლის დანიშნულებაც აქვს, სადაშორის, იმიტომ რომ ჩვენ არანაირი სხვა ტრენაჟორი საკუთარი სხეულის დამხამყაროს გარდა არ გაგვაჩნია ამ სიტუაციიდან გამოსვლის. არაფერი ტრენაჟორებს არ იყიდია, არაფერი არ ჩავარდება ზეციდან, წინა ტრენერების გარდა, თუმცა წინა ტრენერები არის ეს, რა თქმა უნდა. ხო, არაფერი ჩვენ არ გვაქვს. ესე დამხამყარო საშუალებით, ესე ჩვენი ჭკუის საშუალებით, ესე ჩვენი უნარების საშუალებით, ნელ-ნელა უნდა მიხვდეთ და ნელ-ნელა დახშორდეთ ამ მატერიალურ სამყაროს
ეს ნენელა შეიძლება მილიონობი დაბადება იყოს და როცა მივა ბოლოში საქმე შეიძლება ეს ერთ წამში მოხდა და ეს ერთ წამში ხდება ზოგადად რა ფლაფეტ. თუმცა მანამდე შეიძლება მამას წინ უძღოდეს მილიონობი დაბადება. ყოველ შემთხვევაში ღმერთი ამ თავისი საოცარი მრავალფეროვნებით შექმნილი სამყაროთი ეს გიგანტური კოსმოსური გამოვლინებით რომელიც თავზავს უბნებს მეცნიერებს და ადამიანებს აი გაოცებისგან პირს აღებენ რომ აი ეს როგორ ხარის ეს როგორ ეს როგორ შეიძლება ეს იყოს რაც უფრო მაკროკოსმოსში მიდიან უფრო მეტად და მეტად გაკვირვებულები არიან და რაც უფრო მიკროკოსმოსში ჩაუღმავდებიან კიდევ უფრო მეტად გაკვირვებულები არიან ამოჩენ ბაქტერიებს რომელსაც კუდი აქვს რომელიც არის პროპელერი და ესე იგი პაჩიპნიკით არის მიმაგრებული პირდაპირ ნუ საკისარით არის მიმაგრებული სხეულზე რეალებს ისინი თავისი სმასკა აქვს თავისი ისინი აქვს გენერატორია ელექტროზრავია რა ბაქტერიაში არის ელექტროზრავი რომელსაც არის ღერო გაყრელი და ის ღერო ტრიალებს ამ ელექტროზრავის გამო აბსოლუტურად ინერცია რა თვალის დახმარებაში გადმოტრიალდება მეორე მხარეს თვალის დახმარებაში ის კი არა ნელ-ნელა გაჩერდება და არა ეგრევე ტრიალებს აღმო უკუმა შეუძლია ტრიალოს თავისი დაზეთვის სისტემა და რომ ეს შეისწავლეს მერე ძალიან ძალიან შეეპარათ ეჭვი რომ ესეთ რაღაცები ხელოვნური გადარჩევის შედეგად ხდება. არსებობს ეს არის დაგეგმილი უზენაესი დაგეგმვის მიერ. ასე რომ როცა ჩვენ მკითხულობთ ამ სამყაროს აგებულების დიად სურათს ჩვენ უნდა გვეხაროდეს რომ რა დიადი მეგობარი და პატრონი გყავს. აი ნელ-ნელა ჩვენში უნდა ამ ზნობამ გაიგვიწოს, რომ ახრა მაგარია ჩვენი კრიშნა. აფხერები დაუკეთებიან, ახერა მაგარია და ვაფშე როგორ აღწერებს ხალხი. ესე იგი, აი ნელ-ნელა ეს უნდა გახდეს აი ამ ყველაფერი აღწერის მიზანი, თორე პუშკა მუშკა შალპალ მალპალ ეს სახელები რაც არის 10000 მთა და ისა რაც ზეპირად არ გამახსოვრებული შუკადებო გოსვამის მაგრამ ჩვენ 1000 წელი ზეპირად ვერ დავიმახსოვრეთ გამორიცხულია უბრალოდ რაღაცა კვალი უნდა დაარჩინო ჩვენში და ჩვენში ეს არის აღტაცებისა და ცნობის მოყვარეობის კვალი უნდა დაარჩინოს რომელიც მიმართულია შრი კრიშნას ადმი ჰარი კრიშნა ამით და დავამთავროთ და შეკითხვები რაიმე გაქვთ გსანოთ შეკითხვები შენიშვნები საჩივრები დაუკსრები როგორც გნებავთ ერთი შეკითხვა მაქვს გამარჯობა აიხლა ჩვენ რაც აი სამყაროს აგებულება ყველაფერი რაც მოყევით ანუ ეს ხო საერთოდ სამყაროსეულია ხო არა აქვს მნიშვნელობა ვთქვათ შარაქვია ადამიანი რომელი კონფესიის ვთქვათ მუსულმანია იუდეველია ქრისტიანია ანუ ეს ყველასთვის არის ხო ეს არის უნივერსალური აგებულება რომელსაც თვითონ შუკადევა გოსვამი ეს ხსნის ამ ინფორმაციის წარმომავლობას ბოლოს აი მე შენ მოგიყევია შემდეგი თავი არის მზის მოძრაობა, მეორე თავი არის პლანეტების მოძრაობა, მეორე არის ორბიტები. ანუ რაღაც ძალიან ყველაფერი ამ სიმღერაში ძალიან ბევრი ინფორმაცია მოცემული. და უგადაო გოსვამი ესეთნის რომ მე მოგიყევი შენ ის რაც მენია წარსულის უდიადესი ბრძენთაგან რომლებიც თავისუფალი არიან ტყვილისაგან, ილუზიისაგან და რაღაც კიდე მესამე რაღაც სამბურს ანუ არმაერ საფუძველი არ არის ფიქრო რომ ეს ამტყვილია და ამოტყუება და ანალიზია არ აქვს სრულიად საწმუნო წყარო არის და სრულიად ესეთია და ეს რომ ესეთია ეს ადამიანმა შეიძლება დაინახოს ხოლმე როცა შედის სამათხეში ეს არის სამათხე ფაქტია ანუ სამათხის ენაზე მოყოლილი ყველაფერი მანამდე ადამიანები არიან ქრისტიანები მუსლიმანები უდეველები შნაიდები ასე ისტები იზმები და ათასი რაღაცა მაგრამ როდესაც ადამიანი აღწევს ქრისტიანს ნოვირებას, ანუ როცა შედის სამათხეში, ეს უკვე ასეთ სამყაროს ხედავს. ეს უკვე ამას ხედავს რეალურად, ესეთია სამყარო. და ეს აბსოლუტური საწმომო ინფორმაცია გახლავთ. ასე რომ, როდესაც ქრისტიანი მიაღწევს, ქრისტიანი წმინდანი მიაღწევს იმას, რომ ევა ტრანსში და ფესკალობით მასზე ნათელი გადმოვა, ის იგივენაირად დაინახავს და იგივეს, რასაც რომ გავკეთოთ იგივე მაღალდიანმა
და ჩვენ და ან სხვა ბიზნესით. ესე ერთნაირი უნივერსალური სურათი. რეკვიზიტა. კიდევ თუ გაქვთ მოკითხვები, მადლობა. ბავშვებო? მადლობა. არა კრიშნა, მე მინდა დაზუსტება აი ღვინის ოკეანესთან დაკავშირებით. ეს ადმე სწერია, რომ შეიძლება ღვინო არ იყოს და სხვა ალკოჰოლური საკითხი. ესე არის ნათარგმნი, აქიან ხმელნო ონაპიტკა, დამათრობელი სასმელის ოკეანე. ხო, და დამათრობელი შეიძლება რა იცი რა, შეიძლება იყოს, შეიძლება ჩემს სახელგანწმებაში სტუდენტობის დროს დუიაქეს ვაკეთებდით, დუიაქეს ვზაქტით, ორი ნაწილი ესა თითქოს ოლიკაური და ერთი ნაწილი შამპანური. შეიძლება დუიაქეს ოკეანე, რა ვიცი რა. მაგრამ აი მე მაინც ეჭვი მაქვს, რომ რა ქვიან ამ შამალ დვიპას, რომელსაც ღვინის ოკეანე ახლავს, ან დამათრობელი სასმელის ოკეანე ახლავს გარშემო, ამ შამალ დვიპას ცხოველები გეთაყვანებიან მთვარეს. და მე მგონი ეს სომადან გამოსული მთვარის პროდუქტი უნდა იყოს, ხმელნოე ნაპიტოკეს, არამარტო დამათრობელი უნდა იყოს, არამედ ისეთი უნდა იყოს, რომელიც გონებას რაღაც ზემოქმედებას ახდენს და შეიძლება ნარკოტიკულიც არის, დამათრობელიც არის და ყველაფერი არის. ზოგადად რაღაც ისეთი, როგორც აი სომარასა რომ მომენტა кайფი გადიან მერე გაღმა. შეიძლება ესეთი სასმელი, ასე რომ სპეკულაციების სარბიელი არის უკიდეგანო. რაც კიდე ის წარმოიდგინე. მადლობა. ჰარე კრიშნა. ფარესთან რაღაც უნდა იყოს დაკავშირებული ეს. ლოგიკური იქნებოდა. ჰარე კრიშნა. კარგი, დავასრულოთ მაშინ, უკვე 9 საათია. კრემლის ყურანტება ჩამოკრეს. დარბადებას გისურვებთ, ბედნიერება, ჰარე კრიშნა. მადლობა, მადლობა ყველაფრისთვის. ასევე წარმატებულ დღე. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. კარგად იყავით, ბავშვებო. დადიდებოდა, მაინც ბავშვებო. თავით, ჰარე კრიშნა.